მოგესალმებით, სირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის ტელეკომპანია პოზიტივი, მე გახლავართ თორნიკე გელიტაშვილი. მე ახლა მაინტერესებს ჩვენი რესპონდენტები რას შეცვლიდნენ ჩემში ფიზიკურად. ასე რომ გავიგოთ, წამოდი. რას შეცვლიდი ჩემში ფიზიკურად? აი შემოხედე, კარგად შემოხედე და აი გამაკვირდი რას შეცვლიდი ჩემში. თქვენში არაფერს. ანუ სრულყოფილი. კი. გაიხარე, მადლობა. თქვენს როგორც მე მომიხდება. რა ხუჭიტა? ჩიჩა მომიხდება, ხო? კი. გამარჯობა. გამარჯობა. რა შეცვლიდი ჩემში? ჩმებს. კი. როგორც მე შეიძლება მქონდეს, რომელი უფრო მომიხდება? ხუჭიტა. რა შეცვლიდი ჩემში? ჩემში. დაგაგრძელებდი ცოტას. დამაგრძელებდა, სიმაღლე მინდა ცოტა. 10 სანტიმეტრი. გამარჯობა. გამარჯობა. მაინტერესებს, აი რას შეცვლიდი ჩემში? ფიზიკურად. რა, ჩინების თვალები გქოს? რას შეცვლიდი ჩემში? თქვენში? არაფერს. არაფერს. აი რას შეცვლიდი ჩემში? ფიზიკურად. თმას. თმას.